Rustavši meksa mikrorajonši tskalarine bisahali sistema je tskobar Rustavi tskali sa damerijs ertoblivi projekti spargljepši kompanija. Ata sasimetri sigrzis kselsa da odstajat čas muatrops. Teritorija za sakanalizacijos sistema clebic garmalubaši sa erto darar sebobda. Samušajo bi sam toši da sruldeba rad tskalarine bis tanamedrove sistema z gamrtul funkcioniriba sta sanitaruli norma bis tatsu asu zunogops. Mevdinari samušajo bi dres Rustavis mirma da kompanija Rustavi sklis generaluri direktoris muatgilem da atualierista samušajobis mevdinareobis proces Zagaecnen. Projekt kompanija Asor Mustad Hutmeti Atasilaris investicijas kana horcelebs. Акцелебис განმავლობაში დიდი პრობლემა იყო ფაქტობრივად 26 წლის განმავლობაში, როცა ახალი დასახლება დაიწყო, კანალიზაციის სისტემა საერთარავსებობდა, ანუ ეს ხალხი დაახლოებით მინიმუმ 20 წელიწადი კანალიზაციის გარეშე საკმაოდ პრობლემების ქვეშ ცხოვრობდა და ანუ ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია შარშან GVP-სთან, რუსთავის ოფისთან, ხელმძღვანელობასთან, მათთან და მე მინდა მათ მადლობა გადავხადო ამის გამო, რომ ანუ ჩვენ შევთანხმდით და წელს უკვე საკმაოდ მოზრდილი დიდი პროექტია, რომელიც არის დაახლოებით 3-4 თვიანი პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში ფაქტი ანუ ამ ტერიტორიას მთლიანად კანალიზაციის სისტემა შეცვლება რა უფრო ახალი გაუკეთდება ეს ფაქტიურად ანუ ახალი უბანი ჩდება რომელიც სრულფასოვნად ფუნქციონირებს კომპანია რუსთავის წყალმა რუსთავის მერიასთან ერთად დაიწყო ქალაქის მნიშვნელოვანი პროექტი მეექვსე მიკრორაიონის მიმდებარედ კანალიზაციის ქსელი ფაქტიურად არ არსებობდა აღნიშნული პროექტის ფარგლებში წყალარენების თანამედროვე ქსელი მოეწყობა დაახლოებით 1100 მეტრის სიგრძის 30 ჭა აღნიშნულ პროექტში რუსთავის წყალი 155000 ლარის ინვესტიციას განახორციელებს. მაშინ საერთოდ არ არსებობდა კანალიზაციის სისტემა და ეხლა რადგან აკეთებენ ამას, ეს არის წარმოუდგენელი. ხალხს თითქმის არც ჯერა რომ კეთდება ესეთი რაღაცა მნიშვნელოვანი პროექტი. დიდი მადლობლები ვართ ყველა, იმიტომ რომ მთელი ნიაღვრები მოდიოდა მთიდან და მიქონდა ყველაფერი.